ჩვენს მეორე სტუმართან, ბაჩო თორთლაძეა, ჩართვით. ბაჩო, მოგესალმები. ჩვენ გვინდა ვისაუბროთ დღეს გამოქვეყნებული სტატიის ფონზე იმ პროცესთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს თუნდაც ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში, რომელსაც ესე რეფრენად გაყვება წერილები, რაც იგზავნება იქაური კონგრესიდან და ამერიკის სენატიდან. შენ როგორ უყურებ, როგორ აფასებ აი ამ წერილების ამ ტალღას და რა შეგიძლია რომ სმენელს მოუყვე უფრო მეტი იმ წერილის შესახებ, რაც დღეს დაიბეჭდა, ვიდრე ეს გაშუქდა საინფორმაციო გამოშვებაში? მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ გულისხმობთ იანუშ ბუგაისკის გამოქვეყნებულ სტატიას, რომელიც The Hill-ში გამოქვეყნდა და პრინციპში საუბრობს საქართველოზე, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ პარტნიორზე ჩვენს რეგიონში. სანამ სტატიაზე გადავიდოდი, ვინაიდან ახსენეთ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ ამჟამად საქართველოში იმყოფება USAID-ის ადმინისტრატორის მოადგილე ქალბატონი ბონი გლიკი და 2008 წლის შემდგომ ეს არის USAID-ის ამრანგის დიპლომატის პირველი ვიზიტი საქართველოში, რაც ალბათ კიდევ ერთი ხაზგასმელი კიდევ ერთხელ უსვავს ხაზს იმ გარემოებას, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობა არ დაიყვანება არც ერთ ცალკეულ სასამართლო დავამდე, გულისხმობ შემთხვევაში ფრონტერას და მასთან დაკავშირებით წარმოებულ საარბიტრაჟო დავას და ასევე ნებისმიერ სხვა მოვლენას. ეს არის გაცილებით უფრო ფართო და ეს არ არის დაკავშირებული რომელიმე ერთ პარტიასთან. ქართულ-ამერიკული თანამშრომლობა სტრატეგიული არ დაწყებულა არც დღეს და გუშინ, ეს დაწყებულია უკვე ათეული წლებია და ფიქრობ რიცხვებითაც აისახება ეს, რომ ქართული ინსტიტუციონალური განვითარებისთვის შეერთებულ შტატებს უკვე ინვესტირებული აქვს 4 მილიარდზე მეტი. შესაბამისად, ალბათ მყარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სტრატეგიულ ურთიერთობას არაფერი არ ემუქრება. რაც შეეხება სტატიაში ძალიან პოზიტიური ელემენტები არის გამოკვეთილი საქართველოს როლის შესახებ. განსაკუთრებით ხაზგასმულია ნატოს მისიებში საქართველოს მონაწილეობა. მოგეხსენებათ თქვენ, რომ ავღანეთის მისიაში საქართველო გახლდათ წარმომადგენლობის თვალსაზრისით ყველაზე დიდი ქვეყანა ნატოს არაწევრი, ასევე ჩვენი დაჭრილი სამხედროების მხრივ ერთ სულ მოსახლეზე საქართველომ ყველაზე და ასევე დაღუპულების თვალსაზრისითაც ყველაზე დიდი მსხვერპლი გაწია. შესაბამისად, ეს თანამშრომლობა არსებობს და ბუნებრივია გაგრძელდება და ის წერილები, რომლებიც ჩვენ ვიხილეთ, ეს წერილები ბუნებრივია ამ თვალსაზრისით გავლენას ვერ იქონიებს. რაც შეეხება წერილების მნიშვნელობაზე, ბუნებრივია ეს არ შეიძლება მხოლოდ განყენებულად განვიხილოთ და უნდა შევხედოთ კონტექსტს, ხო? როდესაც ვსაუბრობთ სტრატეგიულ თანამშრომლობაზე, როდესაც ვსაუბრობთ საქართველოს დემოკრატიული განვითარებისათვის ცალკეულ ინსტიტუტებში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გაწეულ ძალიან სერიოზულ დახმარებას, რომელიც მიმართულია ინსტიტუციონალური განვითარებისკენ, ბუნებრივია ამ პროცესში შესაძლებელია, ასე ვთქვათ, გარკვეული ასთა სხვადასხვაობა არსებობდეს, ასე ვთქვათ, გარკვეული რეკომენდაციები ცალკეული საკითხების გათვალისწინებისა, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არის ალბათ სამუშაო პროცესი და ბუნებრივია ეს ვერანაირად ვერ აისახება. ბაჩო, იანუშ ბუგაისკის დღეს გამოქვეყნებულ სტატიას სათაურად აქვს: ამერიკა სჭირდება საქართველოსნაირი სანდო მოკავშირეები. აქვე წერილში არის ხაზგასმული და ცალსალკე ჩამოთვლილი იმ ვიზიტების მნიშვნელობა, რაც უახლოეს მომავალში იგეგმება. საუბარია პრემიერ-მინისტრის ვიზიტზე, საუბარია პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტზე, საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტზე და ამ კონტექსტში იგულისხმება, რომ ამან უნდა გააძლიეროს სიახლოვე ამერიკული მხარდაჭერა და საქართველოს განხილვა მოხდეს როგორც ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონალური სახელმწიფოსი, განსაკუთრებით რუსეთთან მიმართებაში. შენ როგორ ფიქრობ, ეს ვიზიტი მოემსახურება მხოლოდ ამ ამოცანას თუ შეიძლება მას კონდეს ის მნიშვნელობაც, სწორედ გაეხმიანოს ერთგვარად კონგრესმენთა და სენატორთა წუხილებსაც? კი ბატონო, ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატში ბუნებრივია ასეთი დონის ვიზიტები ნამდვილად სასურველია და ასე ვთქვათ, კიდევ უფრო გააძლიერებს იმ თანამშრომლობას, რაც არსებობს ორი ქვეყნის კონტექსტში.
ასევე ჩვენ როდესაც ეხან კონტექსტზე საუბრობდი, მითხოთ აღმოჩნდა სიტუაცია, რომ ჩვენ ვართ საარჩევნო წელიწადში, შესაბამისად ძალიან ბევრი ინფორმაცია მიდის ვაშინგტონში და ბუნებრივია პირველ წყაროსგან, ასე ვთქვათ, ქვეყანაში არსებული ინფორმაციის შესახებ, სიტუაციის შესახებ ინფორმაციის მიღება ბუნებრივია სასურველია. თუმცა ჩვენი ქვეყნის უმაღლეს თანამდებობების პირების ვიზიტი, ასე ვთქვათ, წელს არ იქნება პირველი მოგეხსენებათ. გასული წლების განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრები იმყოფებოდნენ ვაშინგტონში და იქაც შედგა შეხვედრა უმაღლეს დონეზე, პრაქტიკულად ეს იყო შეხვედრა, როგორც ასე ვთქვათ, მაიკლ პომპეოსთან, ასევე ვიცე-პრეზიდენტ პენსთან. რაც შეეხება სტრატეგიულ თანამშრომლობის ფარგლებში შეერთებული შტატების მხარდაჭერას, ორპარტიული მხარდაჭერის აქტი, რომელიც შარშან მიიღო შეერთებული შტატების კონგრესმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და სწორედ ხაზს უსვამს რეგიონში საქართველოს მნიშვნელობას, საქართველოს როგორც დემოკრატიული ქვეყნის როლს აღნიშნულ რეგიონში, ზოგადად სტაბილურობაში. და მნიშვნელოვანია ასევე ისიც აღნიშნოს, რომ ზოგადად შეერთებული შტატებისთვის არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად ვინ არის ხელისუფლებაში და ამით არ განისაზღვრება საქართველოს მხარდაჭერა. ის იყო, არის და რჩება ჩვენი ქვეყნის პარტნიორი და ბუნებრივია საუბარი იმაზე, რომ რაღაც თვალსაზრისით საქართველომ ან გათაუხვია, ან რაღაც თვალსაზრისით აღარ არის ერთგული ნატოს ან ევროკავშირის გზის, არ მგონია რომ ეს შეესაბამებოდეს სიმართლეს. 2020 წელი არის საარჩევნო წელი საქართველოშიც, ამერიკაშიც, ფიქრობ ყურადღება უფრო მეტი იქნება ჩვენი ქვეყნის მართა ამგვარი სტატიების და შეფასებებით უცხოელი ექსპერტების უფრო და უფრო მომრავლდება. მე მადლობას გიხდით ჩართვისთვის. ჩვენ საშუალება გვექნება შემდგომაც ვისაუბროთ ამ თემაზე. ამით ჩვენ დღევანდელ გადაცემას ვას